წარმოგიდგენთ, ჩემ თავს მე ვარ ასმერეს საჯარო სკოლის, თბილისის ასმერეს საჯარო სკოლის მათემატიკის მასწავლებელი ლალი სურმავა და პირველი რითაც მინდა დავიწყო, ეს არის მინდა გადაგეხადოთ გულწრფელი მადლობა კონფერენციის ორგანიზატორებს და ყველა მონაწილეს, რადგან თითოეული თქვენგან ის გამოცდილება, როგორც ჩემთვის, ალბათ ყველა ჩვენგანისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია და საინტერესოა. ეხლა კი წარმოგიდგენთ ჩემს პრეზენტაციას, რომელიც კონკრეტულად შეეხება კომპლექსური დავალება ერთ-ერთი, ეს არის გასართობი პარკის დაგეგმარება, აი ამ შედეგების ანალიზს, რომელიც მე კონკრეტულად განვახორციელე მერვე კლასში. სამიზნეც ნება ეს იყო გეომეტრიული ფიგურები და მათი ზომები, ხოლო კონკრეტული საკითხი ეს იყო ოთხკუთხედები, ყველი ფიგურების ფართობი. საკვანძო კითხვა, როგორ შეიძლება გამოგვადგეს გეომეტრიულ ფიგურათა თვისებების ცოდნა ცხოვრებაში? რა შემოქმედებითი პროდუქტის საშუალებით უნდა დავადასტუროთ? რა ვისწავლეთ ამ საკითხთან დაკავშირებით? კომპლექსური დავალების განხორციელებისთვის მე სამი ეტაპი განახორციელე. პირველი ეტაპი ეს იყო კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა. მეორე ეტაპი მოსწავლეთა წინარეცოდნის გააქტიურება კომპლექსური დავალების შესრულებისთვის საჭირო საკითხების გახსენებით და მესამე ეს იყო კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა და დასრულების შემდეგი, რა თქმა უნდა, მისი წარდგენა. ეხლა თითოეულ თქვენგანს წარმოგიდგენთ კომპლექსური დავალების პირობას, რომლის თანახმადაც მოსწავლეებს მიცემული ჰქონდათ, გამოყოფილი ჰქონდათ ფართობი, რომელზეც უნდა გაეშენებინათ გასართობი პარკი. გამოიყენებინათ მათ მიერ ნასწავლი უკვე გეომეტრიული ფიგურები და გაენაწილებინათ ისინი პარკის ფართობზე. გამოეყოთ ფეხით სავალი ბილიკი და მათი ზომები. საბოლოოდ კი მათი ნაშრომები მათ უნდა წარმოედგინათ მაკეტის სახით Minecraft-ში ან GeoGebra-ში. პრეზენტაციაში ძირითადად უნდა წარმოეჩინათ და ეპასუხათ ბავშვებს შემდეგი კითხვებისთვის: რომელი გეომეტრიული ფიგურები გამოიყენეს, რა შეუშლაბამეს თითოეული გეომეტრიული ფიგურა და რა იყო თითოეული ნაწილის ფართობი, რამდენი დარჩა ფეხით სავალი ნაწილისთვის განკუთვნილი მიწის ნაკვეთის ფართობი და თუ არსებობდა ისეთი ფიგურა, ისეთი რომელიმე ნაწილი ნაკვეთისა, რომელსაც ნაცნობი ფიგურის ფორმა არ ჰქონდა და როგორ გამოთვლიდნენ ისინი ამ ფიგურის ფართობს. მოსწავლეებს ამ პრეზენტაციის შედეგად, ან კომპლექსური დავალების შედეგად უნდა შეძლებოდათ რეალურ ცხოვრებაში სამყაროში მიმდინარე მოვლენების აღწერა გეომეტრიული ობიექტების ფიგურების მეშვეობით, გეომეტრიული ფიგურების ცნობა და რა თქმა უნდა კლასიფიკაცია, გეომეტრიული ფიგურების ზომების გამოთვლა წესის შესაბამისად და გამოსახვა სტანდარტულ ერთეულებში. ამის შემდეგ წარმოგიდგენთ, ჩემი მოსწავლეების ნამუშევრებს ჩქარობ, რა თქმა უნდა, რომ დროში ფაქტიურად შეზღუდულები ვარ. პირველი ნამუშევარი ეს არის მერვე კლასელი მოსწავლის საბას ნამუშევარი. ამის პრეზენტაციას მე წარმოგიდგენთ ეხლა. ჩვენი საბა პრეზენტაციის პირობას გვაცნოს პირველ რიგში. მან პრეზენტაციისთვის გამოიყენა მაკეტი, რომელსაც ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ და მე ამ მაკეტის ზედ ხედი მაქვს გადაღებული. თქვენ აქ ხედავთ, განაწილებული აქვს საბას მიწის ნაკვეთზე შესასვლელი, მოსასვენებელი ადგილი, სავარჯიშოები და თუ კი დააკვირდებით ახლა აქ, ვისაც არ გაქვთ რეალურად ამის ნახვის შესაძლებლობა, იმიტომ რომ წინა კონფერენციაზე ჩვენ რეალურად ნახეთ ეს მაკეტი, გადანაწილებული აი დაბლა ფუძეში ფიგურები აქვს გამოყენებული, რომელი გეომეტრიული ფიგურები გამოიყენა. ამას თვითონ საბა წარმოგიდგენთ: წრე, კვადრატი, პარალელოგრამი, მართკუთხა ტრაპეცია, მართკუთხა სამკუთხედი, მართკუთხედი, რომბი და გაჩვენა როგორ გამოთვალა მისთვის განკუთვნილი მიწის ნაკვეთის ფართობი, რომელსაც ჰქონდა მართკუთხედის ფორმა და მითითებული აქვს, რომ აუცილებელია მართკუთხედის ფართობის გამოსათვლელად სიგრძე რომ გავამრავლოთ სიგანეზე. და კონკრეტულად გამოთვლილი აქვს, მითითებული აქვს მისი მიწის ნაკვეთის როგორც სიგრძე, ასევე სიგანე მოცემულობა ნაჩვენები აქვს და გამოთვლილი აქვს ფართობი. მისი მიწის ნაკვეთის ფართობი აღმოჩნდა 5133 კვადრატული მეტრი. Ну, ამის შემდეგ გვიხსნის, რომ შესასვლელი, რომელიც ჭირდებოდა აუცილებლად პარკს, შესასვლელისთვის განკუთვნილი მიწის ნაკვეთი, რომელსაც პარალელოგრამის ფორმა აქვს, აქ თქვენ ხედავთ ახლა ეკრანზე, ხო?
მიაკუთვნა პარალელოგრამი, პარალელოგრამის ფორმის მიწისნაკვეთი გამოიყენა შესასვლელისთვის და დაგვანახა როგორ გამოთვალა მან აი ამ მიწისნაკვეთის ფართობი. მითითებული აქვს ზომები, ნახაზე ხედავთ სიგრძე, სიგანე, სიმაღლე, როგორ გამოთვალა ფართობი ფუძისა და მასზე დაშვებული სიმაღლის ნამრავლის ნახევრით და მითითებული აქვს ზოგადად ფართობი 255 კვადრატული მეტრია. ამის შემდეგ ასახულია მთლიანად წრის ფორმის მიწისნაკვეთზე დადგა მან საქანელა და დაჩვენებია კიდევაც აქ ფიგურა და გამოთვლილი აქვს წრის ფართობი. მითითებული აქვს როგორც დიამეტრი, ასევე რადიუსი და წრის ფართობის გამოსათვლელი ფორმულა, სადაც პის მნიშვნელობაც კი აქვს ჩასმული და მიახლოებით ამ შემთხვევისთვის მიწისნაკვეთის ფართობი გამოვიდა 254.34 მიასები კვადრატული მეტრი. ეხლა რაც შეეხება სკეით პარკისთვის, განკუთვნილი მიწისნაკვეთს მან მისცა ტრაპეციის ფორმა, მართკუთხა ტრაპეციის ფორმა. დააკვირდით დაბლა? ხო, შავ ფონზე და გვაჩვენა ეს ფიგურა და გვაჩვენა ამავე დროს როგორ გამოთვალა მან ამ ტრაპეციის ფართობი. აჩვენა რომელია შუა ხაზი, რომელია ფუძეები, რომელია ფერდები, ყველა დეტალი მითითებული აქვს, ფორმულირებულია და გამოთვლილი აქვს სკეით პარკისთვის განკუთვნილი მიწისნაკვეთის ფართობი, რომელიც 672 კვადრატული მეტრია. აქ თქვენ ხედავთ ეხლა სავარჯიშოებისთვის განკუთვნილი მიწისნაკვეთს გააჩნია მართკუთხა სამკუთხედის ფორმა. ხო, ხედავთ ეკრანზე კარგად, ყავისფერი ფონით, მართკუთხა სამკუთხედის ნაჩვენები აქვს მოსწავლის და ამავე დროს არგუმენტირებულად აქვს დასაბუთებული როგორ გამოთვალა მართკუთხა სამკუთხედის ფართობი კათეტების ნამრავლის ნახევრით და შესაბამისად 378 კვადრატული მეტრია ამ მიწისნაკვეთის ფართობი. ხოლო რაც შეეხება მოსასვენებელი ადგილისთვის განკუთვნილ მიწისნაკვეთს, მან მისცა კვადრატის ფორმა და გამოთვლილი აქვს კვადრატის ფართობი 324 კვადრატულ მეტრზე გააკეთა დასასვენებელი ადგილი ერთი სიტყვით. ხოლო რაც შეეხება ყვავილნას, რომელსაც მაკეტის ზედაპირზე ვხედავ, ჩვენ აქ ხედავთ, ხო? აი ეს რომბის ფორმის მიწისნაკვეთია გაშენებული ყვავილნარი და გამოთვლილი აქვს და ნაჩვენები აქვს როგორ გამოთვალა დიაგონალების ნამრავლის ნახევრით და განკუთვნილია 140 კვადრატული მეტრი ყვავილნარისთვის. Ну, ამის შემდეგ გვაჩვენებს ჩადგმული აქვს, რა თქმა უნდა, სტადიონი და სტადიონისთვის განკუთვნილი მიწისნაკვეთის ფორმა არის მართკუთხედის. შესაბამისად, მართკუთხედის ფართობის გამოთვლა არგუმენტირებულად აქვს დასაბუთებული მოსწავლეს. ნაჩვენები აქვს გზის ბილიკებისთვის განკუთვნილი მიწისნაკვეთი და ამავე დროს თავისუფალი ტერიტორიის ფართობი, რომელსაც არც ერთი გეომეტრიული ფიგურის ფორმა არ ჰქონდა და რა გააკეთა? მთლიანი მიწისნაკვეთის ფართობსო გამოვაკელითო მთლიანი სკვერის ფართობისთვის, რაც კი დაჭირდა ათვისებული ერთი სიტყვით, ათვისებული მიწისნაკვეთის ფართობთა ჯამი და საბოლოოდ 2351.76 კვადრატული მეტრის ტოლი აღმოჩნდა იგი. და მადლობას გვიხდის ამის საბა ამ ნამუშევრის მოსმენისთვის და წარმოდგენისთვის. თან იმდენად კმაყოფილი იყო, აი არ ვიცი, საოცარ კმაყოფილებას გამოთქვამდა თვითონაც თავისი ნამუშევარი მასაც მოსწონდა. ეხლა რაც შეეხება მეორე ნამუშევარს წარმოგიდგეთ. მეორე ნამუშევარი ეკუთვნის ლაშას, რომელიც გვიზიარებს ამოცანის პირობას და გვეუბნება, მე მინდა რომ გაეცნოთ ჩემს მიერ შესრულებულ გასართობი პარკის ნახას და ერთ-ერთ თამაში, კონკრეტულად კი მაინკრაფტში აშენებულ პარკს, სადაც შესაძლებელია ყველა ფიგურის ამოცნობაო, გვეუბნება ლაშა. ჩემი პარკის მიწისნაკვეთი არისო მართკუთხედის ფორმის, რომელიც ფართობის მოცემული აქვს როგორც კვადრატულ მეტრებში, ასევე გამოსახული აქვს ჰექტრებში. მან თავისი ნამუშევარი ატვირთა, ანუ გამოიყენა გეოგებრაში სქემა, ანუ ნახაზი, ეს არისო ჩემო ზემოთხსენებული პარკის ნახაზი, სადაც ყველაფერი კონკრეტულად მაქვს დატანილი. ეს ლაშა სიტყვებია და თქვენ აქ ხედავთ მოსათელების რაოდენობას, ხედავთ ბავშთა გასართობ ადგილს, ხედავთ დასასვენებელი ადგილები, ველობილიკი, გამწვანებისთვის განკუთვნილი მიწისნაკვეთი და ასე შემდეგ. ხოლო აი ამ ნახაზის ზედ ხედს წარმოგვიდგენს ლაშა,
პროექტის ნახაზის მიხედვით, რომ მე წარმოგიდგენთ ოს გასართობი პარკის ზეთხეც და თქვენ ხედავთ ალბათ, ხო? ახლა რაც გაჩვენეთ პროექტი, ან აი ამ პროექტის ზეთხედია, აი ეს არის მოსასვენებელი მოსაცდელი ადგილები, რომელსაც ფაქტურად მართკუთხედის ფორმა აქვს, აქ გამწვანების ადგილებია ყველგან ნაჩვენები. ა შემდეგი გასართობი პარკის რამოდენიმე ხედი წარმოგვიდგინა ლაშა და ამის შემდეგ გვთავაზობს ლაშა მოგზაურობას მის მიერ შექმნილ ჯადოსნურ სამყაროში და იმედია ახლა ხმის პრობლემა არ გვექნება. ხმა გვესმის, საინტერესოა. არის მის ხმა. არ მეგონა თუ კიდე არის ჩემი პარკი შესახვევი მისი ორი დაცვით, ხოლო აქეთ არის ველო ბილიკები. კი, მის. ეს არის ჩემი პარკის ორი გამწვანების ადგილი. ხოლო პარკის ცენტრში კი გვაქვს ჩვენი ფანტანი. პარკის მარცხენა მხარეს მდებარეობს საპირფარეშო როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის. ხოლო პარკის ბოლოში მდებარეობს 4 მოსაცდელი ადგილი. და ეს არის ჩვენი დასვენებელი ადგილები. ასევე არის ნაგვისტურნები, რადგან არ დანაგვიანდეს პარკი. ეს არის ბავშვთა გასართობი მოედანი, სადაც არის ერთ საქანელა და სასრიალო. გამოხდა რაღაც გადავიტანე ცუდად. ნუ ეს იყო ლაშას მიერ წარმოდგენილი ვიდეო ნაჩვენები, რომელიც ფაქტურად მე აღარ დავასრულე. და წარმოდგენილია ამის შემდეგ ფართობების გამოთვლითი სამუშაოები. ველობილიკების რაოდენობა 2. მოცემული აქვს შესაბამისად აქ ფორმა, რომელსაც მართკუთხედის ფორმა ჰქონდა, სიგრძე და სიგანე, რომელიც ამავე დროს სიმაღლესაც წარმოადგენსო და ეს არის ფაქტიურად 2. ასეთი რაოდენობა, ფართობი 3375 კვადრატული მეტრია და რაკი მთლიანობაში 2 ასეთი იყო, მითითებული აქვს აქვე, რომ მთლიანად ველობილიკისთვის განკუთვნილი მიწის ნაკვეთის ფართობი 6750 კვადრატული მეტრია. მოსაცდელების რაოდენობა აქვს 4 და შესაბამისად მართკუთხედის ფორმის არისო, მითითებულია, გამოთვლილი აქვს ფართობი და საბოლოო ჯამში გამრავლებული აქვს 4-ზე. რაც შეეხება გამწვანების ადგილების რაოდენობას, არის 2. წონების ადგილების რაოდენობისთვის განკუთვნილი მიწის ნაკვეთის ფორმა არის მართკუთხა სამკუთხედის ფორმის ნაჩვენები აქვს და გამოთვლილი აქვს ფართობი კათეტების ნამრავლის ნახევრით და მიღებული შედეგი 2-ზე აქვს გამრავლებული, შესაბამისად რაკი ადგილების რაოდენობა 2 იყო ასეთი და საბოლოოდ ხედავთ, ეს არის 1375 კვადრატული მეტრის ტოლი. რაც შეეხება დასასვენებელი ადგილების რაოდენობას, მიწის ნაკვეთი, რომელზეც დასასვენებელი ადგილებისთვის გამოიყენა, ეს არის ტრაპეციის ფორმის, რომელზეც მითითებული აქვს როგორც სიმაღლე, ასევე ფუძეები და ფუძეების ჯამის ნახევრით მოძიებული აქვს მისი ფართობი და გამრავლებული აქვს მიღებული შედეგი 4-ზე. შემდეგ ეს არის შადრევნის ადგილების რაოდენობა. შადრევანისთვის მას ერთი ადგილი ჰქონდა განკუთვნილი და შესაბამისად ის იყო კვადრატის ფორმის მიწის ნაკვეთზე აგებული და მისი ფართობი მითითებული აქვს 1225 კვადრატული მეტრია. ბავშვთა გასართობი ადგილი არის 1 და შესაბამისად გამოთვლილი აქვს ფართობი 7225 კვადრატული მეტრი. ვინაიდან და რადგან ფეხით სავალ ტერიტორიასო არ ჰქონდაო ჩემთვის ნაცნობი ფიგურის ფორმა, ამიტომ ჩემი მიწის ნაკვეთის ფართობსო გამოვაკელიო გამოთვლილი ფიგურების ფართობების ჯამი და შედეგად დამჩა ფეხით სავალი ნაწილის ფართობიო, რომელიც 30000 კვადრატული მეტრის ტოლია.
ამის შემდეგ პასუხია გაცემული იმ საკვანძო კითხვაზე, რომელიც მას ჰქონდა, როგორ შეიძლება გამოგვადგეს გეომეტრიულ ფიგურათა თვისებები სწორ ცხოვრებაში, ჩემი აზრით თუ ადამიანს სურს, რომ ჩააბაროს არქიტექტურაზე, მას ეს თვისებები აუცილებლად გამოადგებაო, რადგან მას უწევს, რომ დაახაზოს ინტერიერიც და ექსტერიერიც, ეს არის ლაშას პასუხი. და ბოლოს აქ შეჯამება, ანუ დასკვნა გაკეთებული საბოლოოდ, რომელი გეომეტრიული ფიგურები გამოიყენა ლაშამ? Ra sheusabama titeuli geometriuli figura, ra iqo titeuli natsilis partobi da khedavt ekranze rom partobi tsamudgenili ak rogorc kvadratul metrebshi aseve hektrebshi. Ramdeni darcha fekhit savali natsilis partobi da tu is im metsis nakveti romasats romeli me figuris forma ar khonda rogor gamotvala, tliani metsis nakvetis partus masats sabazms gavsat gaketebuli ak dasna rom gamovakelio moziebuli metsis nakvetebis ფართობების ჯამი. აი ეს იყო ლაშას ნამუშევარი. მე კიდე მაქვს ერთი მოსწავლის ნამუშევარი, ეს არის ლუკას პრეზენტაცია, რომელსაც მიცემული ჰქონდა მიწის ნაკვეთი, რომელსაც არც ერთი გეომეტრიული ფიგურის ფორმა არ ჰქონდა. და რა გააკეთა ამ შემთხვევაში? მან თავისი ნამუშევარი წარმოადგინა მაინკრაფტში, ზოგადად გეოგებრაში სქემა წარმოადგინა, დაყო, ხედავთ თქვენ, მან აი ეს მიწის ნაკვეთი მისთვის ცნობილ გეომეტრიულ ფიგურებად და გვიხსნის კიდევაც, რამდენი რომელი გეომეტრიული ფიგურები გამოიყენა რა შეუსაბამა თითეული გეომეტრიული ფიგურა. თავს აღარ მოგაწყენთ ამით, ზუსტი მონაცემები მიუთითა შემდეგ და გვიკეთებს დასკვნას, რა იყო თითეული ნაწილის ფართობი და გამოთვლილი აქვს თითეული ნაწილის ფართობი. ასევე ნაჩვენები აქვს, დასასვენებელი არია დილი და დასაჯდომი დასასვენებელი არია ღამით და წარმოდგენილი აქვს მისი ვიდეო ჩანაწერი, რომელიც მინდა რომ ნახოთ. მოწვე დასახლებულ პუნქტთან ახლოს. მოდით ნახოთ. მე მოწვე პარკი 0.38 ჰექტარზე, სადაც არის მოწყობილი ტენისის ნაკრები და ყოველნარი ველოსიპედის სავალი გზა, ასევე სკამები, სადაც შეგიძლიათ დასხდეთ, ფანტანი, სამი სველი წერტილი, სადაც შეგიძლია ისარგებლო წყლით, და საპიკნიკე ადგილი, რომელიც ხიდით არის დაკავშირებული ერთმანეთთან. ეს კი დამატებითი ფოტოები პარკის. ეს იყო მისი ნამუშევარი და ბოლოს ლუკა აკეთებს შეჯამებას, რომ ეს არის ჩემი პარკი, რომელიც მე შევქმენი, მას არ გააჩნდა რომელიმე კონკრეტული ბრტყელი ფიგურის ფორმა, ამიტომაც მისი ფართობის გამოსათვლელად დამეხმარა სამკუთხედის, მართკუთხედისა და კვადრატის ფართობთა გამოთვლის ცოდნა. პარკის ფართობი მთლიანად აღმოჩნდაო 3380 კვადრატი თვისეო. აი ეს იყო მთლიანად მოსწავლების, ჩემი მოსწავლების ნამუშევარი. Ну, ამის შემდეგ რა თქმა უნდა, მე გავაკეთე შეფასება სოლო ტაქსონომიის მიხედვით და შესაბამისად მთლიანად ძიფესვიანად ყურადღებას ამაზე არ გადავიტანდა, დროს არ დავკარგავ, იმიტომ რომ აქვე მაქვს ჩაშენებული და საშუალება ექნება ალბათ ყოველას, ვისაც კი ინტერესი გაუჩნდება, ნახოს, გაშალოს. თუმცა მაინც გაგაცნობთ აბსტრაქტულ დონეზე შეფასდა ორი ნაშრომი, მიმართებითზე 11, მულტისტრუქტურულზე 9, უნის სტრუქტურულზე 6, ხოლო რაც შეეხება პრესტრუქტურული დონეზე ნაშრომი არც ერთი არ ყოფილა, არ მქონია უფრო სწორად. და ბოლოს ჩემი რეკომენდაცია, რაც კი შეიძლება ჩემი გამოცდილები და ალბათ ყველა ვაკეთებთ ამათს, მაგრამ კიდევ უფრო მეტად დამანახა აი ამ კომპლექსურმა დავალებამ, რომ კიდევ რა თქმა უნდა ხშირად ვაკეთებდი თამაშენ, ინდივიდუალურად მუშაობთ ყველა მასწავლებელი საჭიროების შემთხვევაში, მაგრამ კიდევ უფრო მეტად საჭირო გახდა და აი ამ კომპლექსურმა დავალებებმა ბავშვების ისეთი უნარჩვევები დამანახა, აი მერვე კლასელი მოსწავლეებისთვის, რომელსაც მე ფაქტობრივად 5 წელიწადია ვასწავლი, არ მქონდა ის უნარები კარგად დანახული, რო არა ეს კომპლექსური დავალებები. ანუ პირველი, ეს არის ინდივიდუალურ დონეზე მეტი მუშაობა და შესაბამისი რესურსების შეთავაზება მოსწავლეებისთვის, განმავითარებელი შეფასება და რა თქმა უნდა სიღრმისეული უკავშირი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი გადასახედიდან ეს არის მარტივად და გასაგებად ფორმულირებული ინსტრუქციის მიწოდება მოსწავლეებისთვის.
რატომ აი ეს კითხვა მიჩნდება, რატომ აი ეს ასე მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ მოსწავლეს შეუძლია კარგად გააზრება ამ შემთხვევაში, რაც უფრო მარტივა და გასაგებად მივაწვით და რა თქმა უნდა გაიაზრებს და გამოთვლის იმ სამუშაოებს, რომელიც ამის კონკრეტულ ამოცანასთან არის დაკავშირებული. მადლობა გიხდით მოსმენისთვის და გისმენთ